ბათუმის კლასიკური ბალეტის სკოლაში თურქულ-ქართული სერიალის გადაღება მიმდინარეობს, რომელშიც ბათუმელი დამწყები ბალერინები აქტიურად არიან ჩართული. ამჯერად სკოლის აღსაზრდელებმა მსახიობის როლი მოირგეს. ფილმის სცენარი საბალეტო კონკურსის შესახებაა, რომელშიც მოცეკვავეები საუკეთესო ტიტულისთვის იბრძვიან. თურქული გადამღები კომპანია საბალეტო სკოლასთან განათლებისა და კულტურის სამინისტრომ დააკავშირა. სკოლის დირექტორმა კი გადაწყვიტა, რომ მოსწავლეებისთვის უცხოურ ფილმში გადაღება ძალიან პერსპექტიული იქნებოდა, რის გამოც თანამშრომლობის კონტრაქტს ხელი მოაწერა. თურქულ-ქართული პროექტის ფარგლებში ქართველი ბალერინების მონაწილეობით უკვე 4 სერია გადაიღეს, თუმცა მსგავსი გადაღებები მომავალში იგეგმება. ჯერ კიდევ 2012 წლის მაისის თვეში განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს დავალებით, აი ჩვენი სკოლის მოსწავლეები ჩართული იყვნენ ამ ღონისძიებაში, ქართულ-თურქული სერიალის ჩემზე არის დარდო, ასე ქვია აი ამ სერიალს, მის გადაღებაში. ჩვენი სკოლის მეხუთე კლასელები ღებულობენ მონაწილეობას. ეს არის ქართულ-თურქული სერიალი, სადაც გვიღებენ, ეს მას სახელწოდება ბენიმიჩი ნუზულმე, სადაც ჩვენ ვიღებთ მონაწილეობას და ჩვენ დავიწყეთ სულ რაღაც 4 სერია გვაქვს გადაღებული ჯერ, სადაც ჩვენ მონაწილეობთ. ჩვენთვის არის ძალიან საუკეთესო, რადგან ჩვენ ამ სკოლაში შევისწავლეთ მსახიობის ოსტატობას, რომელიც ხელს გვიწყობს ამ ყველაფერში.